თავისუფლებისთვის ქართველი ხალხის ბრძოლა უშედეგო არ ყოფილა ეს პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება. ნათიას სონგულაშვილი იგუერთება პირდაპირ ეთერში. დასაფასებელი და მისასალმებელი ამ სიტყვებით დაიწყო პარლამენტის თავმჯდომარემ ევროკომისიის გადაწყვეტილების შეფასება. შალვა პაპუაშვილის განცხადებით საქართველო ევროკავშირის მომავალი წევრია და 8 ნოემბერი ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერება როგორც ჩვენი ქვეყნისა და ევროპის საერთო ღირებულებების განუყოფლობის სიმბოლო. ქვეყნის პირველი კანონმდებელი ამბობს, რომ ევროკომისიის გადაწყვეტილება დასტურია სიმართლის სიცრუეზე გამარჯვების ძლიერი პასუხია საქართველოს ოკუპაციაზე და გადაწყვეტილება ეკუთვნით აფხაზებს, ოსებს და ქვეყნის თვითოულ მოქალაქეს. ევროკავშირმა შეუქცევა და აღიარა ევროპის ოჯახში საქართველოს სრულფასოვანი წევრობის მომავალი. Კიდევ ერთხელ დაადასტურა ევროპის ურღევი მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის მისაღებების და ევროპული არჩევანის მიმართ. Კიდევ უფრო განგვიმკვირდა წმენა, რომ ქართველი ერის თანგარწმული ბრძოლას თავისუფლებისთვის ამაოდ არჩაულია და ის აუცილებლად მივა ლოგიკურ შედეგამდე, რომ საქართველოს, ევროპისა და მსოფლიოს მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის გაღებული მსხვერპლი სათანადოდ იქნება აღიარებული და დაფასებული, რომ საქართველოს პირველი რესპუბლიკის ასწლოვან მემკვიდრეობას და 1999 წლის 9 აპრილის გმირების მიერ დაწყებულ საქმეს ექნება ღირსეული გაგრძელება. Სიმბოლურია, რომ დღეს საქართველოს უკვდავი შვილის, ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისთვის მებრძოლი გმირის ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეა. დღევანდელმა გადაწყვეტილებამ, რომელიც სიმართლის სიცრუეზე გამარჯვების დასტურია, წმინდა ილია მართლის განგზას კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა შეძინა. ევროკომისიის გადაწყვეტილება არის ძლიერი პასუხი საქართველოს ოკუპაციაზე, რომ საქართველო არ არის მარტო და ჩვენს გვერდით განან ჩვენი ევროპელი პარტნიორები და მეგობრები. Ეს არის ევროკავშირის მიერ მისაღების სტრატეგიული გადაწყვეტილების პირველი ნაბიჯი. დღევანდელი დღე მყარ საფუძველს უქმნის საქართველოს უკეთეს მომავალს. ევროკომისიის გადაწყვეტილება ეკუთვნის ჩვენს აფხაზ და ოს თანამოძმეებს, ჩვენი მრავალეროვანი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს და ყველას, ვისთვისაც ძვირფასია საქართველოს ევროპული მომავალი. Ეს ყველა ჩვენგანის საერთო მიღწევაა. Არერთხელ გვითქვამს, რომ წინა წლის ბუნდოვანმა გადაწყვეტილებამ ქართველი ხალხის არაკეთილ მოსურველებს მისცა არასასურველი სპეკულაციების საშუალება. Ჩვენი ხელისუფლების ყველა შტო ქვეყნის შიგნით თუ გარეთ მუხჩაუხელად მუშაობდა ქართული სიმართლის გამარჯვებისთვის, რამაც დღეს პირველი წარმატებული შედეგი გამოიღო. ევროკავშირის გადაწყვეტილება ყველა ჩვენგანის ერთიანმა კოორდინირებულმა ძალისხმევამ მოიტანა. Კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების რეკომენდაციით სრულდება ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი. ამავე დროს იწყება გრძელი გზა ევროკავშირის წევრობისკენ, სადაც ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის ცოდნა, პროფესიონალიზმი და პატრიოტიზმი წარმატების აუცილებელი წინაპირობაა. ეს გზა ღია ყველასთვის, ვისაც სურს ქვეყნის ევროპული მომავლის მშენებლობაში საკუთარი გულწრფელი წვლილი შეტანა. 2023 წლის 8 ნოემბერი და იმედია ევროპული საბჭოს დეკემბრის გადაწყვეტილებაც საქართველოს და ევროპის ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერება, როგორც ჩვენი ქვეყნისა და ევროპის ჩვენი საერთო ღირებულებების კულტურის წარსულის აწყოსა და მომავლის განუყოფელი სიმბოლო. საქართველო ევროკავშირის მომავალი წევრია. შეფასებები გააკეთეს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ გენერალურმა და აღმასრულებელმა მდივნებმა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ევროპული საბჭო საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოში ხელშეუწყოს პოლიტიკური პროცესების დერადიკალიზაციას. მართველი გუნდის ლიდერების განცხადებით დამაზიანებელი კამპანიისა და საბოტაჟის მიუხედავად ხელისუფლებამ შეძლო ევროკომისიისგან მიიღო სამართლიანი რეკომენდაცია და ეს პირველ რიგში არის გაწეული შრომისა და მიღწეული შედეგების აღიარება. 20 თვეზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს კანდიდატის სტატუსის მისაღებად განაცხადი შეიტანა. ამ 20 თვის განმავლობაში ქვეყანა მრავალი სირთული გამოიარა. სტატუსის მიღების საბოტაჟით დაწყებული რევოლუციის მცდელობით დამთავრებული. დარწმუნებული ვარ, ევროპული საბჭოს 15 დეკემბრის საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოში პოლიტიკური პროცესების დერადიკალიზაციას შეუწყობს ხელს. ევროკომისიის დღევანდელი გადაწყვეტილება პირველ რიგში არის ქართველი ხალხის დამსახურება, რომელმაც გასული 20 თვის მანძილზე უპრეცედენტო სიბრძნე გამოავლინა. უპირველეს ყოვლისა, სწორედ ქართველი ხალხის დამსახურება
რომ ჩვენმა ქვეყანამ მშვიდობა და პოლიტიკური თუ ეკონომიკური სტაბილურობა შეინარჩუნა და ახლა უკვე კანდიდატის სტატუსსაც ღირსეულად მიიღებს. Მადლობას უხდი ყველა იმ ადამიანს, ყველა პოლიტიკოსსა და საჯარო მოსამსახურეს, რომელმაც ევროკომისიის დღევანდელი გადაწყვეტილების უზრუნველყოფაში თავისი წვლილი შეიტანა. Მადლობას უხდი ევროკომისიის თითოეულ წარმომადგენელს, რომელიც ამ პროცესში საქართველოს გულ შემატკივრობდა და რომელმაც ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას დაუჭირა მხარი. ევროკომისიის დღევანდელ გადაწყვეტილებას ვულოცავს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. Საქართველოს ევროპული მომავალი ურყევია. Ურყევია ქართული ხალხის ნება საერთო ღირებულებების დაცვით, ქართული ეროვნული ფასეულობების შენარჩუნებით გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. Მართველი პოლიტიკური გუნდის საქართველოს ხელისუფლების ყველა ნაბიჯი სწორედ ამ მიზანს ემსახურება. Პარტია ქართულმა ოცნებამ უდიდესი ძალისხმევა გასწია ევროინტეგრაციის გზაზე. Იქნება ეს გატარებული რეფორმები თუ იმ არაერთი გამოწვევის დაძლევა, რასაც ადგილი ჰქონდა და აქვს მიზან მიმართულად. ოპოზიციის მხრიდან მუდმივი ხელის შეშლის, საბოტაჟის პროცესებში მონაწილეობაზე უარის თქმის, პოლარიზაციის გაღრმავების მცდელობა ის მიუხედავად ქართული ოცნება ერთგულია თავისი პრინციპების და არასდროს გადაუხვევს ქართული ხალხის ნებას და ჩვენს მთავარ მიზანს. უდავოა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში მიაღწია დიდ პროგრესს და ამის აღიარება არ მხოლოდ მნიშვნელოვანი, არამედ აუცილებელია. მზად ვართ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის ღირსეული წევრი. საქართველომ 2012 წლიდან მოყოლებული ბევრ ხელშესახებ წარმატებას მიაღწია ევროინტეგრაციის გზაზე. არა მხოლოდ 12 რეკომენდაციის ფარგლებში, არამედ მასშტაბური და ყოვლისმომცველი ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული რეფორმებით. დღევანდელი პოზიტიური რეკომენდაცია პირველ რიგში ამ შრომისა და შესაბამისი შედეგების აღიარებაა. მიუხედავად უამრავი ნეგატიური და დამაზიანებელი კამპანიისა, მიუხედავად პირდაპირი საბოტაჟისა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ჩვენ შევძელით მიგვეღო სამართლიანი რეკომენდაცია ევროკომისიისგან. მადლობა გვინდა გადაუხადოთ ევროკომისიის წარმომადგენლებს სამართლიანი და ობიექტური რეკომენდაციის გაცემისათვის, რომელიც არის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ევროკავშირში სრულფასოვანი ინტეგრაციისკენ. მადლობა ყველას, ვინ ჩართული იყო ამ პოზიტიური დასკვნის მომზადების და საქართველოში არსებული დემოკრატიული პროგრესის ობიექტურად შეფასების პროცესში. მადლობა ქართველ ხალხს, რომლის სიმტკიცემ და ყველა სიტუაციაში გონიერება მოგცა საშუალება ღირსებისა და სიმართლის დაცვით გვევლო ამ რთულ გზაზე. საქართველოს მთავრობასა და პარლამენტს ინტენსიური ურთიერთობა ჰქონდა ევროკომისიის წარმომადგენლებთან, განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში, და თან ხვდებოდა რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებული უამრავი დეტალი, რამაც, როგორც ხედავთ, მნიშვნელოვანი როლი შეასრულა პოზიტიური შეფასების გაცემაში. ბუნებრივია, ევროკომისიის მიერ მომზადებული დასკვნა კიდევ უფრო გვიმყარებს რწმენას, რომ მიმდინარე წლის 15 დეკემბერს ჩვენ დამსახურებულად მივიღებთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. რაც შეეხება პარლამენტის საგარეო გუნდს, რომელიც უწყვეტი რეჟიმით მუშაობდა პარტნიორებთან, მაკა ბოჭორიშვილმა დაწერა, რომ ასე იქცევა ქართული ოცნება ქართულ რეალობად. ნიკოლოზ სამხარაძის განცხადებით კი ახლა იწყება მუშაობა იმისთვის, რომ საქართველო მომდევნო და ბოლო ეტაპზე გადავიდეს, რაც გულისხმობს მოლაპარაკებების დაწყებას და ევროკავშირის წევრობას. შრომას, რწმენას და გულწრფელობას ყოველთვის მოაქვს შედეგი. საქართველო არის ევროპა და იქნება ევროკავშირის წევრი. ეს არის ჩვენი ქვეყნის ახალი ისტორიის დასაწყისი, იმ ისტორიის, რომელზეც ვოცნებობდით ბევრი წლის წინ. ასე იქცევა ქართული ოცნება ქართულ რეალობად. ყველას დიდი მადლობა, ვინც დაიჯერა, ირწმუნა, იშრომა და სწორად იარა ამ რთულ გზაზე. რა თქმა უნდა, დღევანდელი დღით პროცესი ამთავრდება პირიქით. დღევანდელი დღით იწყება ეს პროცესი, თუმცა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილებით ევროკავშირი ადასტურებს ახლა უკვე დოკუმენტურად, რომ საქართველო მომავალში გახდება ევროკავშირის წევრი და სწორედ ეს არის ამ გადაწყვეტილების ყველაზე დიდი მნიშვნელობა. ამ შედეგისთვის დღეს ყველამ, პარლამენტის თავმჯდომარემ, მართველი გუნდის ლიდერებმა მადლობა გადაუხადეს საერთაშორისო პარტნიორებს, პარლამენტისა და მთავრობის წევრებს, საჯარო მოხელეებს და ქართველ ხალხს. მადლობა ნათია, ეს ნათია სონგულაშვილი იყო.